მტერი გაბრიელი იყო ჩვენი დროის უდიდესი წმინდანი, ქრისტეს სალოსი, რომელიც აღიარა მსოფლიო მართლმადიდებელმა სამყარომ. მაგალითი რწმენისა, სიმდაბლისა, სიყვარულისა, მას ღვთისაგან მინიჭებული ჰქონდა როგორც სულიერი, ასე ხორციელი კურნების მადლი. მამა გაბრიელი კაცთაგან ქებას გაურბოდა და როდესაც აი ასეთი შემთხვევა იქნებოდა, იგი თავისი სალოსური ქმედებით ყოველივეს განაქარვებდა. კაცთაგან ქება არ უყვარდა მამა გაბრიელს, იმიტომ რომ ხშირად ამბობდა, რომ დიდებაო მხოლოდ ერთადერთ ღმერთს შეშვენისო. მერთი და მოყვასი, აი ასე იყო მამა გაბრიელის წამსი.